დავიწყოთ დღევანდელი გამოშვება საინტერესო თემებმა მოიყარა თავი დღევანდელ მონეტიზაციაში და პირველ ბლოგს ჩვენ დავუთმობთ ლიდერ ქალთა საზოგადოებას და ძალიან საინტერესო ჩვენს ერთ-ერთ გამორჩეულ და საფლაგმანო რუბრიკას, რომელსაც ნათია შათირიშვილი უძღვება. Ემშვიდობის ნათია, ძალიან მადლობა თქვენი დროისთვის, ფანტასტიკურად გამოიყურებით როგორც ყოველთვის და ძალიან საინტერესო სტუმარი გყავთ დღევანდელ გამოშვებაშიც. დიახ, კიდევ ერთხელ მოგესალმებით. დღეს ჩვენ სტუმრად ყავს ლიდერ ქალთა ორგანიზაციის საკმაოდ წარმატებული ქალბატონი ირმა კახიძე, იურისტი, იურისტთა სკოლის დამფუძნებელი და ხელმძღვანელი, რომელიც უკვე საკმაოდ ბევრ წლებს ითვლის წარმატებით ოპერირებს განათლების სფეროში და ირმა მინდა გკითხოთ, რა განაპირობებს წლების მანძილზე შეინარჩუნოთ წარმატება და იყოთ ესეთი მოთხოვნადი ერთ-ერთი სკოლა იურისტების გადამზადების და როგორ ინარჩუნებთ აი ამ მსმენელების დიდი რაოდენობისგან მოთხოვნას. მოგესალმებით, პირველ რიგში მადლობა მოწვევისთვის. რაც შეეხება თქვენს შეკითხვას, საქართველოს იურისტთა უმაღლესი სკოლა ეს გახლავთ ჩემი ოჯახი, მეორე ოჯახი, ესე ვთქვათ და წარმატებას რაც შეეხება ვფიქრობ, რომ როდესაც გიყვარს ის, რასაც აკეთებ, აუცილებლად მიაღწევ წარმატებას. მით უმეტეს, როდესაც წლები გადის, წლებთან ერთად იზრდები, რა თქმა უნდა არის შეცდომებიც, რომელიც მომავალში არის გათვალისწინებული და საბოლოო ჯამში ორგანიზაცია, რომელმაც იცის თავისი სტრატეგია, რა მიზანი აქვს, მას აუცილებლად იქნება წარმატებული და ვფიქრობ, რომ კომპანია წარმატებულთან უფრო წარმატებული უნდა იყოს, რა თქმა უნდა და ასევე უნდა იყოს ღირებული, ესე ვთქვათ, ანუ თითეული კომპანიის ღირებულება ჩემის აზრით არის ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი. როდესაც საქართველოს იურისტთა უმაღლეს სკოლას ვარეგისტრირებდი, ანუ იდეა, როდესაც დაიბადა და თქვენს ამ სფეროში მოღვაწეობთ, ქალბატონია, ანუ ექსპერტები მირჩევდნენ, რომ ეს არის ვიწრო სპეციალიზაცია, იმიტომ რომ ჩვენი ტრენინგების 99% არის იურისტებისთვის ან იურიდიული ფაკულტეტის სტუდენტებისთვის და ვინაიდან ესეთი ვიწრო სპეციალიზაცია იყო მცირე სეგმენტზე გათვლილი, იყო იმის ალბათობა, რომ შესაძლოა ვერ ყოფილიყო ისეთი წარმატებული და ღირებული, როგორიც ვართ დღეს. თუმცა წლებმა ყველაფერი დაგვანახა, დიდმა შრომამ, ანუ დაუღალავი შრომა და სიყვარული საქმის მიმართ აუცილებლად არის წარმატების მომტანი. ანუ ამოგხსენით გამოცანა რის საფუძველზე წლების მანძილზე ხართ წარმატებულები, ხო? ირმა, მე თვალყურს ვადევნე ხოლმე ცხადია თქვენს ორგანიზაციას, იურისტთა სკოლას და რაც ალბათ ყველა მსმენელისთვის და სწავლის დაწყების მსურველთათვის არის ძალიან მნიშვნელოვანი. თქვენ მუდმივად გყავთ საკმაოდ კვალიფიციური კადრი, ტრენერები, ვინც ლექციებს ატარებს, ხო? დიახ, ნამდვილად ესეა და ვისარგებლებ შემთხვევით და მადლობას გადავუხდი ყველა იმ ტრენერს, რომლებიც ჩვენთან ტრენინგებს ატარებენ და აქტიურად მოღვაწეობენ. ეს გახლავთ მოქმედი მოსამართლეები, ადვოკატები, პროკურორები, სამართლის დოქტორები, ანუ პრაქტიკოსი ადამიანი ძალიან ამართლებს ტრენინგ ცენტრში. ეს ჩემი სუბიექტური მოსაზრებაა, ვინაიდან მხოლოდ თეორიას ჩვენ ვსწავლობდით უნივერსიტეტში. როდესაც ტრენინგზე მოდის ადამიანი, მას სურს, რომ აი ამ თეორიული ცოდნა გაღრმავს პრაქტიკულად. შესაბამისად, ანუ როდესაც იურიდიული ფაკულტეტის სტუდენტს, მაგალითად მეორე და მესამე კურსის სტუდენტს აქვს შეხება მოქმედ მოსამართლესთან და სხვადასხვა, ესე ვთქვათ, საქმის მიმართ მის უკავშირს ისმენს, დამეთანხმებით, რომ ეს ძალიან დიდი გამოცდილებაა. ჩვენც იურისტები ვართ და ჩვენ დროს ასეთი რამ არ იყო. არა იმიტომ, რომ მე წარმოვადგენ იურისტთა სკოლას, ანუ იმ დროს ერთადერთი იყო ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია, სადაც რაღაცა რიგები იყო ხოლმე, რა შეიძლებოდა გაგვეგო და დღეს იურისტებს და იურიდიული ფაკულტეტის სტუდენტებს აქვთ ის შესაძლებლობა, რომ ესეთი მაღალი რანგის იურისტებთან ქონდეთ კომუნიკაცია, მოისმინონ როგორც ონლაინ, ასევე პირისპირ ვატარებთ ტრენინგებს. პანდემიის შემდეგ კარგად დაინერგა ჩვენს ორგანიზაციაში
ერთი დღეც თითქმის არ გავჩერებული ვართ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი გონი პანდემიის პერიოდში ჩვენ შემთხვევაში ტრეინინგ ცენტრები უფრო დატვირთულები იყვნენ, ვიდრე სხვა ორგანიზაციები. ნამდვილად სრული დატვირთვით ვერ და არ ვიტყვით რომ კარგი იყო პანდემია, რაზეა საუბარი, მაგრამ ანუ სეგმენტს და კატეგორიას გააჩნია საქმიანობის, ჩვენ ძალიან სწრაფად გადავერთეთ, იმიტომ რომ იქ იყო პასუხისმგებლობა აღებული, მით უმეტეს მოგეხსენებათ ჩვენ სახელმწიფო პროექტებს ვახორციელებთ და იქ ყველაფერი გათვლილია, რა დროს უნდა დასრულდეს, როდესაც დაწყებული გაქვს და ამხელა პასუხისმგებლობა გაქვს აღებული და საჯარო მოხელეებს ამზადებთ და მაშინვე გადავერთეთ Zoom-ში და ეხლა მადლობა უფალს რომ სიმშვიდე გვაქვს მსოფლიოში, გაიხსნა ჩვენი ოფისებიც როგორც ყველა, მაგრამ ონლაინ ანუ 50-50-ზეც კი ვერ ავიყვანე მოთხოვნილება. ანუ ონლაინ გაცილებით უფრო მეტი გვყავს ხოლმე, ოღონდ ეხლა ჰიბრიდულად მუშაობთ, ანუ ონლაინად შეუძლია მთელი საქართველოს მასშტაბით შემოუერთდეს ჩვენს ტრენინგებს ნებისმიერი დაინტერესებული პირ და ასევე ჩვენს სათაოფიში თბილისში, ქუთაისში და ბათუმში შესაძლებელია და ტრენინგები. ირმა, საბაზისო ცოდნა არის თუ არა აუცილებელი იმისთვის, რომ თქვენთან მსმენელმა მიიღოს განათლება? მადლობა ამ კითხვისთვის. გააჩნია ტრენინგს. აი მაგალითად, როდესაც მოდის და სურს მოსამართლის საკვალიფიკაციო გამოცდის ჩაბარება, ბუნებრივია აქ არის მთელი კანონმდებლობა, ვერც რომ მოვიდეს სტუდენტი ან არაიურისტი ან ისე შემდეგ, მას უფლება არ აქვს რომ გამოცდაზე გავიდეს. შესაბამისად ვერ მოვა, მაგრამ არის ისეთი ტრენინგები, რა დროსაც შესაძლოა არაიურისტიც მოვიდეს. აი მაგალითად ერთი შემიძლია დავასახელო, მე ვკითხულობ სახელშეკრულებო სამართალს და ეს ცოტა მანკიერი პრაქტიკაა, მაგრამ ეს სხვა თემაა, სხვა დროს შესაძლებელია ვისაუბროთ, ანუ ხელშეკრულებას ხშირ შემთხვევაში წერენ ბუღალტრები, დამეთანხმებით, შესყიდვების სამსახურის წარმომადგენლები, რომლებიც იურისტებიც არ არიან. ეხლა ერთია როცა ჩვენ ვსწავლობთ, მე 1000 ტრენინგს გავდივართ, როგორ შევამციროთ რისკები და როგორ დავწეროთ კარგი ხელშეკრულება და ამ დროს დავუშვათ ბუღალტერს უწევს ხელშეკრულების დაწერა. შესაბამისად, აი ამ ტრენინგზე შესაძლოა მოვიდეს ნებისმიერი დაინტერესებული პირი, რომელსაც შესწავლა შეუძლია ნებისმიერ იურიდიული პირველადი დოკუმენტაციის შედგენა. პირველადი დოკუმენტაციის შედგენა, აი მაგალითად ისეთი მოკლევადიანი ტრენინგები და არა საკვალიფიკაციო გამოცდისთვის მოსამზადებელი. ასევე გვაქვს პრაქტიკული კურსებიც, მაგალითად სამოქალაქო კუთხით ადმინისტრაციული სისხლის სამართლის პრაქტიკული კურსი. აქ თუ თეორია არ იცის, მაგალითად ჟურნალისტი რომ მოვიდეს, ის ვერ გაართმევს თავს და არ იქნება კმაყოფილი. ამიტომ უარის თქმაც გვიწევს ხოლმე და ვაძლევთ კონსულტაციას, რომ აი პირველ კურსელი თუ არის, რომელსაც არ უსწავლია სამოქალაქო ან სისხლის სამართლის პროცესი და მოდის პრაქტიკულ კურსზე, ბუნებრივია, მას შესაძლებელია არათუ შევაყვაროთ, უფრო შეძულდეს და სხვა პროფესიის გადასვლაზე ხომ არ ფიქრობს პირველ კურსზე. პრაქტიკის გავლის შესაძლებლობა რამდენად აქვს, იმიტომ რომ პრაქტიკის კომპონენტი ცხადია ძალიან მნიშვნელოვანია. ძალიან მუშაობს პრაქტიკა. ამ შემთხვევაში ჩვენი სეგმენტი ცოტა ისეთია, მაგალითად ახლა პროკურატურაში ესე არ ხდება, ნახეთ, ეს არის კონკურსი და აი ამ კონკურსებისთვის ვამზადებთ ჩვენ, მაგრამ რაც შეეხება კერძო სეგმენტს, ამასთან დაკავშირებით სხვა შორის თქვენ ეთერში პირველად უნდა ვთქვა, ორი მე ვფიქრობ ძალიან საინტერესო დაემთხვა სხვა ეთერისთვის მქონდა და თქვენთან მოწვევა ძალიან თქვენი მოწვევა გამეხარდა, იმიტომ რომ ეს სიახლე პირველად თქვენს ეთერში და თქვენს გადაცემაში უნდა გავაჟღერო და რაც შეეხება შეკითხვას რომ ამოვწურო, ანუ კერძო ორგანიზაციებში ნებისმიერ შემთხვევაში სადაც კონკურსით არ შეირჩევიან სტაჟიორები, ყველგან აქვს შესაძლებლობა, მაგალითად საბანკო სამართალი შესაძლებელია ბანკში გაიაროს სტაჟირება, სადაზღვეო სამართალი მოგეხსენებათ ამდენი კარგი სადაზღვეო კომპანიები არის და მათ იურისტებთან სტაჟირება გაიარონ. ასევე გვაქვს სამედიცინო სამართალი, რომელიც საკმაოდ მოთხოვნადია ამ ბოლო დროს და სამედიცინო კლინიკების შემდეგ ჩვენ იურისტები ვართ და ყველა კოდექსი არ ვიცით და არც უნდა ვიცოდეთ, ხო? შესაბამისად, ანუ ესე იმ ორგანიზაციებში, სადაც კონკურსები არ არის, ჩვენი მსმენელების სტაჟირებას გადიან. და სიახლეებს რაც შეეხება სიახლეებს რაც შეეხება, გარდა მართალია როგორც იურისტთა უმაღლესი სკოლის დირექტორი, ისე ვარ თქვენთან წარდგენილი დღეს, მაგრამ როგორც ლიდერ ქალთა ორგანიზაციის წევრი, გეტყვით, რომ ესეთი ამბიცია შეიძლება ითქვას, არ ვიცი, გაგვიჩნდა იურისტებს, ჯერ კიდევ ესე ვთქვათ, ამ წრეს არ ვასახელებ, იმიტომ რომ შესაძლებელია გაიზარდოს ეს წრე.
ვაყალიბებთ არასამთავრობო ორგანიზაციას, არ ვიცოდი ეს რომ დღეს უნდა მეთქვა თქვენს ეთერში და შეთანხმებულიც არ მაქვს სხვათ შორის. ესე ვთქვათ, იქნება საქართველოს იურისტთა ფედერაცია და მე მინდა დავაწესო იურისტის დღე საქართველოში. რომელიც არ არსებობს, არის ადვოკატის დღე, პროკურორის დღე, მოსამართლის დღე. თქვენ ქალბატონ ნათია, რომელიც არ ხართ მოსამართლე, ადვოკატი, პროკურორი და არც სურვილი არ გაქვთ ამის, მაგრამ ხართ იურისტი, გახართ იურისტი. რატომ არ უნდა იყოს თქვენი დღე? სწორედ ამ ინიციატივით უკვე მიმართული გვაქვს საკპატენტზე, ველოდებით, ესე ვთქვათ, ჯერ უნდა დავლოდებოდი და მერე უნდა მეთქვა, მაგრამ თქვენი დიდი პატივისცემიდან გამომდინარე ეს თქვენს ეთერში გავაჟღერე, ცოტა ხანში გვექნება საქართველოს იურისტთა პროფესიული დღე. ძალიან აი ეს რა ბევრი იურისტა. ნათია, აი კიდევ ერთხელ ცხადყოფს ეს ყველაფერი თქვენი რუბრიკის თამასას, რომ აი ესე ექსკლუზივებით გაჯერებულია ეს ყველაფერი. ბევრი იურისტი სიამოვნება სხვათა შორის. დიახ, ვფიქრობ რომ ძალიან კარგი იდეა, ამაზე ბევრს ვიმუშავებთ და ვნახოთ რა გამოვა. წარმატებას გისურვებთ. ლიდერ ქალთა საზოგადოება რომ აი მართლა აი გადაცემიდან გადაცემამდე ზრდის და ზრდის თამასას, ეს ფაქტია, ეს მოცემულობაა და ამისთვის დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ თქვენ. ასევე ძალიან დიდი მადლობა თქვენ და ჩვენი გადაცემა სხვათა შორის მე ფარასკევსაც ვახსენე. ძალიან გაჯერებულია, დიდი დოზით არის გაჯერებული ამ შემთხვევაში ბიზნეს სამართლებრივი კომპონენტებითაც. აქედან გამომდინარე, დიდი სიამოვნებით ახლო მომავალში გიმასპინძლებთ პირდაპირ ეთერში და აი მაგალითად სიტყვაზე, აი მედიაციის საკითხებს, ბიზნეს დავების საკითხებს, არბიტრაჟის საკითხებს მაგალითად დიდი სიამოვნებით განვიხილავდით თქვენ. დიახ, მეც მედიაციის პირველი ეტაპი გავლილი მაქვს, მეორე ეტაპს ველოდები. როგორ დაიწყო ერთმანეთს პროცესი? დიახ, იმედი. დიდი მადლობა თქვენ. პირველი ეტაპი გავიარე ამ ეტაპს. დიდი მადლობა. ირმა კახიძე, ნათია შათირიშვილი იყვნენ ჩვენთან ერთად. ძალიან საინტერესო მესიჯებით და ძალიან საინტერესო თემებით.